Koalicija Kartuli ოცნება პრეზიდენტის განცხადებას ეხმაურება. თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ვიქტორ დოლიძე ამბობს, რომ ოპოზიციის რუსეთთან კავშირი სააკაშვილის მიერ შეთხზული ბრალდება. პრეზიდენტის გაღიზიანება კი პოლიტიკურ ასპარეზზე ძლიერი მეტოქის გამოჩენით არის გამოწვეული. განცხადების საპასუხოდ დოლიძე პრეზიდენტს სტრატეგიული ობიექტების რუსეთისთვის მიყიდვას ახსენებს. შეგახსენებთ, რომ ბრიუსელში ვიზიტით მყოფმა სააკაშვილმა ოპოზიციაზე მორიგი განცხადება გააკეთა. Არის იაფფასიანი მცდელობა ერთი ქვეყნიდან შემოსული ფულით ცხრებებით იყიდონ ჩვენი ხალხის ხმები, რაც ხალხის არჩევანის სრული უპატივცემულობა, განაცხადა პრეზიდენტმა. ხალხის ცხრებებით იყიდეს მცდელობა ჩვენ არაერთ არჩევნებზე ვნახეთ და წინა საარჩევნო პერიოდში, რასაც ეხლაც უყურებთ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, როდესაც რუსეთზეა საუბარი და ამგვარ განცხადებებს ამბობს, ჯობია გადახედოს თავის ეკონომიკურ პოლიტიკას, მაშინ როდესაც პრაქტიკულად ეკონომიკური კაპიტულაცია გამოაცხადა 2008 წლის ომის შემდგომ პერიოდში სააკაშვილმა და ყველა სტრატეგიული ობიექტი პრაქტიკულად ხელში ჩაუდო რუსეთის მხარეს. ჯობია ეს გაიხსენოს და შემდგომ უკვე ელაპარაკოს ქართული ოცნების რუსულ ფესვებზე.